გამარჯობათ, ქვენ უყურებთ ინფორმატორს. ინფორმატორის ჟურნალისტებთან ერთად ახალ ამბებს ვლადიმერ ჯაოშვილი გაგაცნობთ. ჯორჯიან ტრეინდინგი ჭიათურის მუნიციპალიტეტის წინააღმდეგ. როგორც ცნობილია, ჯორჯიან ტრეინდინგი ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2013 წლის 2 აგვისტოს დადგენილების გაუქმებას ითხოვდა. აღნიშნული დადგენილება მაგანუმისა და სხვა წიაღისეულის გადამზიდავი მძიმეწონიანი სატვირთო მანქანების მოძრაობის წესს განსაზღვრავს და ზღუდავს ქალაქის ტერიტორიაზე ტვირთის გადაზიდვას. ჯორჯიან ტრეინდინგი ამ აკრძალვის გაუქმებას ითხოვდა. ხელის რაიონულმა სასამართლომ არ დააკმაყოფილა კომპანიის სარჩელი და ძალაში დატოვა ჭიათურის მუნიციპალიტეტის დადგენილება. 2018 წლის ოქტომბერში საჩხერის რაიონულ სასამართლოში შეტეს ჯორჯია ტრეიდინგმა შემოიტანა სარჩელი ჭიათურის მუნიციპალიტეტის წინააღმდეგ. აღნიშნული სარჩელი ეხებოდა მძიმეწონიანი სატვირთო მანქანების გადაზიდვასთან დაკავშირებულ მიღებულ დადგენილებას და აღნიშნული სარჩელით მოთხოვნილი იქნა ერთი კონკრეტული პუნქტის გაუქმება. ეს იყო სადაც აკრძალვა არის ქალაქის ტერიტორიაზე გავლის მძიმეწონიანი საერთო მანქანებთან დაკავშირებით. აღნიშნული პროცესი რამდენიმე იქნა გადადებული, მტკიცებულებების გამოკვლევა იყო საჭირო. ჭიათურის მუნიციპალიტეტს დავალებული ჰქონდა რიგი მტკიცებულებების წარდგენა და მუნიციპალიტეტის მიერ წარდგენილი იქნა ყველა მტკიცებულება, მათ შორის იყო ალტერნატიული გზებთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტის გამგებლის მიერ იქნა შექმნილი კომისია, რომელმაც იმუშავა, დადო დასკვნა, რომ არსებობს რამდენიმე ალტერნატიული გზა მადნის გადაზიდვასთან დაკავშირებით. აღნიშნული დასკვნა წარედგინა სასამართლოს. დღეს იყო საბოლოო გადაწყვეტილების გამოტანა და აღნიშნული გადაწყვეტილებით სარჩელი დაკმაყოფდა ნაწილობრივ, რაც გულისხმობს, რომ პირველ სკოლამდე, ანუ იმ გზის ნაკვეთზე, მონაკვეთზე, რომელიც არის საავტომობილო გზების დეპარტამენტის ბალანსზე, დაშვებულად ცნო მძიმეწონიანი საავტო მანქანების მოძრაობა, ხოლო ადგილობრივების გზაზე პირველი სკოლიდან მღვიმევის ქუჩამდე ჩვეულებრივად ძალაში დატოვა, როგორც ადგენილება შემიძლია. ჩვენ ამ პროცესში ვიცავდით და წარმოადგენდით მესამე მხარის ჭიათურთა კავშირის ინტერესებს და ფაქტურად შემაჯერებლად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ნორმალური გადაწყვეტილება, კანონიერი გადაწყვეტილება, რადგანაც ნაწილობრივ იქნა დაკმაყოფილებული სარჩელი, რომლითაც ძიმეტონიანი მანქანები ვერ გადაადგილდებიან აგრძალულ ქუჩებზე, რომელიც არის ქალაქ ჭიათურაში. ხოლო და ხოლო მათ უნდა მიეცათ ეგრეთ წოდებულ პირველ სკოლამდე გადაადგილდნენ, დანარჩენი კი ადგილობრივი ძიმეტონების კომპეტენციას განეკუთვნა სასამართლომ. და სასამართლომ მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება და როგორც ჩვენთვისაა ცნობილი, ხოლო მოსარჩელი აპირებს სამართლის გადაწყვეტილების გასაჩვენებას. თუკი მოსარჩელი მხარი აღნიშნული გადაწყვეტილებას გასაჩვენებს, ჩვენ სააპელაციო სამართლოში დავიცავთ ოპასუხის ინტერესებს. საჩხერის რაიონის სასამართლომ შეიძლება ითქვას ობიექტურად იმჯელა და კვლავ ერივლიან მანგანუმით დატვირთული მძიმეწონიანი მანქანები ჩვენს ქალაქში და ეს არის გამარჯვება არამარტო ჩვენი მხარის, არამედ მთელ ჭიათურის მოსახლეობის, რომელიც უკიდურესად იყო შეშფოთებული, შეწოხებული იმ მძიმეწონიანი მანქანების მოძრაობაში, რომლებმაც შეიძლება ითქვას გადაუარეს ნოემბერში ჩვენ ქალაქს და მის ღირსებას. როგორც ჭიათურა მკვიდრ, რა თქმა უნდა, მაწუხებს ის ყოფითი პრობლემები, რაც დღესდღეობით ჩვენ ქალაქშია. მე მიხარია, რომ დღეს სასამართლო მიიღო სწორი და მართებული გადაწყვეტილება. ჩემთვის მოსწავლეების ასოციაცია ჭიათურათა კავშირისთვის ნამდვილად მიღწევარ და მე მინდა თითოეულ ჭიათურას მიულოცო ეს დღე. ჩვენთვის მოსწავლეთა საგრაბულოსთვის და მე მგონი ჭიათურისთვის საერთოდ მოსახლეობისთვის ძალიან დადებითი და კარგი შედეგი დადო. მიმისა მიხარია, თუ როგორ ცუდ გარემოში გვიწევს ჩვენ ცხოვრება, თუნდაც ახალგაზრდებს ყოველდღიური ყოფა ამის მიხედვით ეს მცირედი, მაგრამ დიდი მნიშვნელობის გადაწყვეტილება, მე მგონი ძალიან თვალშისაცემია და ყველასათვის მისალოცია. და ყოველფილი არა ვარ თაღაშვილი გადაწყვეტილებით. ნაწილობრივ გააუქმა, ნაწილობრივ დატოვა აკრძალვა ისევე. ამიტომ ამას შეუთანხმდებით ჩვენს წარმომადგენლებსა და მე მგონი გავასაჩირებთ სააპელაციო სასამართლოში.